კარგად, გიორგი, შენ როგორ ხარ? სალამი. შენ და ზურო ვიდეო გადაიღე. გადავიღეთ წეღან. მადლობა. მეც მიყვარხარ. ლელუს ფანპეიჯი. საღო რატო? საღო მშვიდობის. ვაიმე, რა საყოლები ხარ, ყველა ჯობი ხარ, მადლობა. ვაიმე, აი დამებლოკა ლაივი ლამის. მოიცა კაცნა. შენ და მარე ვაიმე, ვერ ვასწრებ. მადლობა. ჯავახაც მოვიდა, წამშავთე ლაივი. გამარჯობა. ვაიმე, ჯავახ, რა სიმპათიური. ანუ ამაში მიპრიალებს სახე დაჟეტო. ამა ვის უყვარს ლელუ დაწერეთ კომენტარებში. ჯავახა ლორენცო იგებს ორი ჯავახო. გვიყურებთ? ვინ გვიყურებს? მაგრამ ეს კამერა ქვემოთ არა, არა, ლაივია, ოღონდ მადლობა. არა. იზი პეცეცინა. პეცეცინა. ემდენი გვალები. ჩაო. ჩაო. რა მომწირე და მერე ახლა გვინდა. კაი. აი მე რო ყოფილიყავ ხო შემახტებოდი ციხით მიხარ. ლელო სტრიმზე არ ჩემხარ. ტელეფონი და ხო, იმიტომ რომ მოსაწე ოთახში ხარ. მადლობა ყველას, აი ძალიან თბილი. ჰაოში ეხლა ტელეფონები გვაქვს და ყველა ტელეფონშია. ერთი არის გადამწყვეტი ამბავი, სხვაობას ვეწევი, ხო? აქტიურებას მოვითხოვთ, მაგრამ როგორ აქტიურებას მოვითხოვთ. აბა ადამიანი მაგაში მოდულის ეს ვიზავს. მეც ძალიან ვაიმე შემდეგი დამკარგა. ხო, მუზეუმი შეცავი იყო და დავიცავი აუცილებლად. მიყვარხარ. ვაიმე რო კარგები ხარ. ყველა ჩემი ძალადობს. მუზეებს ძინავთ ხალხო, ტელეფონიც არ აუღიათ ხელში, ცოტა დასტრესილები არიან. ჰაუსი წესით კი. ეს ლაივშია ხა ვიღაცა გაიგონებს დაიგზავნებს მაგალითად. ჯიგარი ხარ, მადლობა. ვაიმე მადლობა. ლეუ ძალიან ჯავახს მე ხომ მოვიგე. კიდე ერთ წავედი ხალხო. ჩემი 1 საათი ამოიწურა უკვე. წავე ტელეფონს მართლა ვერ მეკიდე მიგე თქვენთან ჭოროობა. მეგონია ყველა ორი ადამიანი. რა, ლორენცოს გადაეცი, რომ ძალიან ლამაზი თვალები აქვს. ლორენცოს გადაეცი, რომ ძალიან ლამაზი თვალები აქვს. ხო, მაგრამ მეგონია ლამაზი თვალები. გადავეცი. კარგი, კარგად ხალხო, მოგვიანებით ვნახავთ.